50 კილოგრამი მარცვალს ვალბოთ. დღეს მეორე ითესება, მერე კიდე ასე, კიდე 50 50 და მეშვიდე დღეს უკვე პირველ დათესილს ვიღებთ და ახალს ვთესავთ. უწყვეტ რეჟიმში რომ ყოველდღიურად ვღებულობთ ანალოგიურად მას. კი, იმიტომ რომ საკმაოდ მცირე დრო ჭირდება, 7 დღე ჭირდება დაახლოებით, კიდევ ერთხელ რომ განვმეორდეთ, იმისთვის რომ მივიღოთ ასეთი სრულყოფილი შედეგი და ულამაზესია მართლა, ძალიან ერთგვაროვანი ყველა თავიდან როცა დაიწყეთ, როგორც მითხარით, ინტერნეტში შეგხვდათ ეს იდეა. შემდეგ მოიძიეთ ინფორმაცია, გადაამუშავეთ და მერე უკვე კი, კრისტალურად გავაკეთე, ჩემ თვითონ გავაკეთე, ესე სახლის პირობა, ოჯახის პირობებით. ყველაზე მნიშვნელოვანი არის ეს, მე ახლა ზოგადად ჩემი ის არის და სენდვიჩ პანელის შენობა მეთქი, იმიტომ ვიძახი რომ ეს არის თბო იზოლაციით დახურული და სიცივე და სიცხეს და ერთად რომ ინარჩუნებს. კონტეინერები არის ზოგადად ძალიან ძვირ ხარჯებთან არის დაკავშირებული, მაგრამ ამ ეტაპისთვის პატარა ოთახი ცელოფნით ასეთნაირად რო გააკეთოს, აგერ არის კი ბატონო, მოიძებენ და მთავარი არის ამისი რა, მარცვლეული, სუფთა, ნატურალური მარცვლეული.